დღეს ნიკა არაბიძის შოუში ნახავთ. შეხვედრაზე ალიევს ღარიბაშვილისთვის ეკონომიკურ ურთიერთობებზეც უკითხავს. ბენზინი არ გინდა თიაფათო? და ირაკლი არა ჩვენ ტალონებით ვასხავთ. ექსტერი ქართველო უკვე დაქცინის მდერია. დაგეთახმება ზერგოდა? ჩემთვის 9.5 მილიონი წופილა, გააჩნია თვეს. ადრი ესებუა. საპარლამენტო შეხვედრები არის სპექტაკლი. და ანშლაგები თუა. ცირა, თელი პრობლემა მაგაში მდგომარეობს, თუ ანშლაგები არ არის, იმიტომ არ ესწრება ხალხი. პარტერი ცარიელია. ნახეთ დღეს 22 საათსა და 30 წუთს ნიკა არაბიძის შოუ ფორმულაზე.